მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ ჩვენ ახლა ვიმყოფებით გადაცემა პოპკორნზე, ჩემს გამომწერთან ერთად, რომელსაც ჰქვია სალი. როგორ ხარ? შე როგორ ხარ? გადასარევად, მზად ხარ? კი. დღეს უნდა ვითამაშოთ 180 გრადუსი, არსებობს სულ 3 დონე, 50 გრადუსი, 100 გრადუსი და 180. მოგებული იგებს გარკვეულ თანხას, ხოლო წაგებული სვამს საზიზღარ კოქტეილს. ვადვარო, ხო მართლაც ვადვარ ერთი წამი. ვინც პირველი ჩააგდებს ამ კონხოლს, მივა აქ და აირჩევს თამაშს, რომელსაც შემდგომ ვითამაშებ. კაი, გასკეპია. მოდი ჯეირანი. მოდი. ჯეირანი. კაი. მე ვიწყე პირველი. მიზანი მაქვს, მაგრამ ბაშენც. აი, ცოტა გაჭედილია. მიდი, ახლა ჩემო ჩავა. ორივე ჩავაგდე. ხარ ახდება. ეს არის გადამზიდი. ჩვენი თამაშის წესები არის ასეთი. თავით ხელების გარეშე უნდა მივაგოროთ ეს კოკა-კოლა იმ დანიშნულებამდე. მზად ხარ? არა. არძე. წავიდა. აი, ვიცი. და ურაგაინ. ა აუ, კაირა. მე მაგედებ, ყოჩა. მე მგონი აქ ვიყავ. არ კონდოდისოკ. გადავი, რავ ქენი, ვერ გავიგე. აჰა, და დავიღე. ძალიან სასაცილოა. აი. აი მე. კალი დაგედე. ვიცი როგორ. გადავჭი. ნუ მაცინე, ვაყრჟებინია. ძალიან ცუდად ყაყარებ. ნუ მაკიაჟი დავტოვე იმინავს. მეც. ეს ყველაზე ძნელია. ყოჩა ხშე? ა? ა? ა! აი მე. აი მე. ოჩა! ან შემოიგე. ნამდვილად. გაგიმარჯოს. გაგიმარჯოთ ყველას. დატოვა. არ ტყემალს გავსეცი, ანუ თუ ტყემალია, შემიძლია ბოლომდე დავლიო. ვინც ტყემის აქ? მიდი, მიდი. აი. იცი რა? ბოლოს ხო ძალიან ცუდი. აი, ცუდ გემოს გიტოვებს. აჰა. ეი ფიქრე ღვინოზე რაღაც რა არის? ბო სიმწარეს ტოვებს და მე მეგრელი ვარ და მე არ. ამას კიდე დავაყოლებდი, რა ვიცი? ხომს შე და ამას დავასხამდი ზემოდან დიდი სიამოვნებით. კაი, ხო აღარ გიტაკთ ხო? ბო ეს რა? ტი ტი კა ლიკა ლიკა ტი. შო. გილოცავ, მაგარი გოგო ხარ. მადლობა. კოქტეილის არ შემეშინდა, მწარე იყო და გემრიელი. ეს დასაწყისია და მაგით. ხო, მაშინებს. აი, გადავიდეთ ჩემზე თამაშზე. 100 გრადუსზე. წავიდეთ. ოკეი. აჰა, გადმოვედით უკვე 100 გრადუსზე. ახლა ისე უნდა ვისროლოთ კონხოლი და ვინც პირველი ჩააგდებს, ისე ვისჩევს თამაშს. ამჯერად მე ვიქნები. მოდი, ისე ჯეირანი. კაი. ჯეირანი. მე ვიწყები ისე. კაი. ჩაქტე. და ისე დავიჩიდან ახლა. დავნახოთ. ბუშტების რბოლა. რა საინტერესოა? უნდა გავაძროთ პირველი 5 ბუშტი. და ვინც გააძროს, მოგებულია. ვინც არა სვამს ისევ საზიზღარ კოქტეილს. წავიდა. აჰა.
1 2 ეს არა გაძრა ეს 3 იქნება თუ 4 რავი, ძალიან მეორე გავაძვრინე. აუ, ანუ მე უნდა დავლიო ხა ეს საძიებო. აბა, ხო, ხო. სულ მე ხო არ დავლევ რა. აი, ხო, რა, ხო. რისიგებო, აი რა, რა, ისეთი. არაყის გებოს ხსნობს, ხო, სულ ვერაფერს. ხო და არაყია დალია რა. და ხილი აქ რამე თუ კაი, გეყოს ახლა მართლა. მორჩა ეს თამაში. ასლარიანინ, მომდინეთ. ამჯერად და ახლა გადავდივართ 180 გრადუსზე. ანუ 180 ლარზე. წამოვიდეთ. გადავედით 180 გრადუსზე. დავიწყოთ. ეს უფრო გართულებული იქნება. მოდი, შენ დაიწყებ, წინაზე მე ვიყავი ორჯერვე პირველი. დაგითმო. მადლობა. შენ ის გაგდება მინდა. აუ, გაიჭედა. ანუ იქ რას მიყე? გონი ამ საზღარი კოქტეილებით დავხვერი, ხო? ხო, მაგრამ აი მე და კაი. აი, გაგდე. დაიწყე. ა, всё, ჩემ ჩავარდა. სიმძიმის ცენტრი. ძალიან საინტერესო რა იქნება. მოკლედ, სანამ გადავალთ თამაშზე, სალი როგორც ვთქვი, მოცეკვავე. და რას ცეკვა? ჰიპ-ჰოპს ცეკვა, ძირითად შემთხვევაში. აჰა, დიდი ხანია უკვე თუ? 11 წლიდან. ანუ სადღაც 9 წელია, 20 წლის. ვიი, რა კაი. ხა თვის ბოლოს სტუდიას ვხ. ნი საკუთარს და წარმატებებს გისურვებ ძალიან მაგარია. ბოლო დიდი. მეც აი ოდესღაც ცეკვავდი, მაგრამ მე თავიდან ბავშვობაში ლათინურს ცეკვავდი. მე ქართულებს. ქართულებსაც სხვათა შორის ბანკეტისთვის შევედი ქართულ ცეკვაზე და დღემდე ცოტა მახსოვს, ხო. ქართული ხომ აი. ჰიპ-ჰოპსაც დავდიოდი ცოტა ხანი. მე რაი დროის გამო. ესე იგი, ჩვენ ეს ლუდი უნდა დავლიოთ იმ დონემდე, რომ აი ესე დავაყენოთ ხელების გარეშე. აჰა. მგონი კარგად აღსანიშნავ. ანუ კი, მაგრამ ეს ნახევრად რამდენად დავლიოთ თუ როგორ? თუ ეტაპობრივად უნდა შევამოწმოთ. ეტაპობრივად დალია შენ როგორც ფიქრობ, რომ აი ესე დაყენდეს. გამომაჩოს. გაგვიმარჯოს. აბა. დღეს მარტო ბანანი მაქვს. ვაიმე, ეხა თუ დავწერი. მე წერფილი მაქვს ნაჭამ. ესე დიდი ხანია გამოწერე ყავარ? არც ისე რა, აი სამგებროს ვიდეოებს ნახულობდი ყველაზე. აა, მართლა. და მაგარი. მე შენ TikTok-ზეც გამოვედი და ეს შემოფოლოვე რაღაცა. შემოგეფოლოვა. ბოდიშით, დიდი ბოდიშით. აუ, ისევ და ბრავო. აა, ხოჩა ხსალი, ძალიან დიდი მადლობა. ეს თამაში გაკ მოგებული. მე დავს გადავჭიფე. აა, ლიკა, ლიკა, მიდი. მიდი, მიდი. ოუ, ნახევარი დალია ხო? მარილი აქ ძალიან ბევრი, სვანური მარილიც აქ მე მგონი. კ ცრმარილიანია, აი. აა! მიდი, შენ შეძლებ ამას, მიდი. ტაშტი, ტაშტი. შეძლო. ტაში შევდა უარა. აი, ისეთი მარილიანია. საშინელება. შენი ხათრით ერთ ყუთს დავდე. ხო, ძალიან მარილიანია. აა
მოდი, იცი როგორ ვქნათ? აი ესე, გავლიოთ. დავაი, დავაი. ოუ, რა სასიცხრობაა, ვაიმე. კაი, აღარ გიდი, აღარ გიდი, დადე, აღარ გიდი. აუ, სადაც ვიგებოდა მე? მოკლედ მოვჩით თამაშს. დია, სალიმ გაიმარჯვა. ვილოცავ სარი მოგებას. შემოიგე დღეს ორი დონე. 50 და 180. ვაუ. მე ბოლოს აზღარი კოქტეილი შევხვდა, ყველაზე საზღარი, რაც კი არსებობს, ალბათ დედამიწაზე. ცუდად ვარ, ხომ მართლა ცუდად ვარ, ერთი წამით. წინა ორი ნორმალური იყო, ეს იყო რაღაცა, ხო, ეს გართულებული დონეა და მაგითო. როგორ ხარ შენ ინსტაგრამზე? ინსტაგრამზე მეწერია კუკუნა. ცოტა ფინურის სახელი. კუკუნა? რა საკუკუნა? მოკა გამოიწერეთ კუკუნა. სალი. და ნუ შეგიძლიათ გამოიწეროთ ჩემი არხიც. აუცილებლად. ხო. ეს იყო გადაცემა 180 გრადუსი. მე ვარ დამარცხებული ლიკა პაპავა. მე გამარჯვებული სალამე ტატიშვილი. და მოკლედ დავიცი. დროებით. გემშვიდობებით.